მე პირადად მოვითხოვე დღეს ბერდიანსკის ბინებში მივდივართ, როცა გავიგე. მე უთხარი მეწამებადეთ. და ამიტომ მოვედი თქვენთან, რომ გაგესაუბროთ. დღეს მე ფოთში და სხვაგან სამეგრელოში ჩამოვედი, იმიტომ რომ ფარი დაუჭირო იმ კანდიდატებს, ვინც წარადგინა ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა. დღეს ქვეყანას ყავს ღირსეული პრემიერ-მინისტრი. ძალიან მაგარი კაცი, ზიან ყველა შტაბებში და ფიქრობენ, განსაკუთრებით ნაციონალებში, რა მოუფიქრონ ამ კაცს ისეთი, რომ ხალხს შეაძულო, გამიგეთ? ვერაფერს ვერ ამბობენ, ვერაფერი ვერ დადეს მის წინააღმდეგ. ეს არის უღირსეულესი ქართველი, გამორჩეული ნამდვილად ცოდნით, ინტელექტით, კაცობით, უშუალობით. და მან შეარჩია პირადად ირაკლი ხახუბია. ფოთში იყო რამდენიმე კანდიდატი, ყველა ღირსეული, მაგრამ მათ შორის მასზე გაკეთა აქცენტი. ფოთში დღეს სხვა პარტიებიდანაც იყრიან ღირსეულები, მაგრამ ჩვენ მათ არ ვეხებით, იმიტომ რომ ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ ირაკლი ხახუბია, რომ ეს არის ხელისუფლების მიერ დასახელებული, რომ ამ კაცს აქვს გამოცდილება ჯერ კიდევ როგორც ჩინოვნიკს, შემდეგ ბიზნესიდან მოდის უკვე და მას აქვს მეურნე კაცის სახელი ფოთში. ფოთელი კაცია, ყველანი იცნობთ. მე უბრალოდ რატო შემოვედი დღეს ბერდიანსკის ბინებში? მე მახსოვს, აი აქ ნარდი ვითამაშეთ სხონებულ ბატონ ლეოსთან და წავაგე ნარდით თამაში და ნუ სრულიად შემთხვევით დავდიოდი თელქალაში, როგორც ბატონი გია დარჯანია აქ ბრძანდება და ჩვენ ორი ყოფილი მერი მას უჭერთ ხარ სხვათა შორის. წავაგე ეს თამაში და მაშინ აქ იდგა, მახსოვს, რაღაც შენობა დანგრეულია, რაღაც საშინელება იყო შიგნით. და გადავაკეთეთ მაშინ თქვენთან ერთად. აი შაბათ ან რაღაც კაჩიგარია უსულოდ რასაც ეძახი. საქვაბე. და შემდეგ ეს გადავაკეთეთ და გახდა ბანკეტისთვის დარბაზი მშვენიერი და მახსოვს პირველი ქორწილიც მანდ იქნა გადახდილი. გადავიხადეთ მაშინ. მთელი ბერდიანსკი, რა ვიცი, ძალიან ბევრი დამწიფეთ ხა, ვისაც ლახსოვარ, ვინც მე მახსოვხარ და გადმოცემ თუ გადმოცემს ეს ლაბუკეთესი და ამიტომ მინდა მხოლოდ ბერდიანსკენოს, რომ აი ეს კაცი არის მართლა ძალიან წესიერი ოჯახის კაცი და არგი შვილების мама არის გიორგი და ბექასი, ორი შვილიშვილი ყავს, გამოუკიდებელი კაცია. არავის ესე იგი მას ვერავინ ვერ აკადრებს შეიძლება და თვითონ არ აკადრებს საკუთარ თავს, ხომ თვითონ არ მიიღოს გადაწყვეტილება და ვიღაცის კარნახით იყოს. შავი რაღაცები რაც მოხდა დაუშვათ. ყველა კანდიდატს სახელისუფლებოდან იგივეს გამომეყრებდნენ. ირაკისთან დაკავშირებით რაც იყო, ყველა თემა არის დღეისათვის მოხსნილი. ნახეთ რომ ის მისი საწარმო არაფთვის ამსულს და იქ უკვე გაკეთდა ის ყველაფერი რაც იყო საჭირო და სხვაგან რომელიც ერთია დარჩენილი თვითონ ხახუბია მიიღებს ზომებს, რომ იმ პიროვნებაც მიხედოს იმ საწარმოს და არ იყოს ასეთი უსიამოვნო სუნი ფოთელებს, რომელიც აწუხებს. გარდა ამისა, ჩათვალეთ, რომ თქვენი მეგობარი იქნება, თქვენი ძმა. მე მას თხოვ პირადად, თუ უწევ რეკომენდაციას, ჩემი ძმური და მეგობრული თხოვნა იქნება ასეთი, რომ აი ამ ხალხთან ყოველთვის იყოს პასუხისმგებელი. აი ამ ბინებთან, აი აქ მაცხოვრებლებთან, თქვენთან ძალიან ხშირად შემოიაროს, ძალიან ხშირად დაგხედოს, ნახოს თქვენი პრობლემები და გულთან მიიტანოს და გადაწყვიტოს. მე დღეს გამიხარდა დევნილებმა ისეთი კარგი ამპივი დამახვედრეს მასთან მიმართებაში, რომ უამრავ ადამიანს თურმე ის უწევდა დახმარებას და ძალიან ბევრი მას ყავს იქ დასაქმებული. და დღეს ნუ თვითონ გეტყვით, რასაც აპირებს ქალაქის ქალაქთან მიმართებაში, რასაც აპირებს პარლამენტში, რა საკითხები უნდა გაიტანოს და ერთი თხოვნა მაქვს კიდე მისადმი, რომ ის ძალიან ხშირად იყოს ფოთში და არ იყოს ჰაერში გამოკიდული სხვადასხვა ორგანიზაციებში, სხვადასხვა შეხვედრებზე. მეტი წილი გაატაროს ფოთში, იმიტომ რომ ფოთს ძალიან ბევრი პრობლემები მუდამ ჰქონდა, დღესაც არის დაგროვილი. მე ვხედავ მერის თვალით, 14 წელია მე სახლში ვზივარ, მაგრამ ყველა ქვა მახსოვს სადრადებს.
ბევრი რამ არის გაკეთებული. მაგრამ ზოგიერთმა უბანმა მეორე უბანში რაკეთდება ის არ იცის. ეხლა შარშანწინ ვიყავი აქ ეს ასფალტი არ იყო გახსოვთ. მე მახსოვს, მერე გაკეთდა. ადამიანს ყოველ წუთს უნდა, ყოველ მუდმივ რეჟიმში არის ადამიანის მოთხოვნა, რომ გაკეთდეს ხელისუფლებიდან, თვითმმართველობიდან და მოსთხოვოს მაჟორიტარს